ოლიგარქების წინააღმდეგ ამერიკის შეერთებული შტატების შავსიაში მოლდოვის ყველაზე მდიდარი ადამიანი მოხდა. პოლიტიკური სასამართლო პროცესის კიდევ ერთი სხდომა ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის საქმე საქალაქო სასამართლოში გრძელდება. მოგესალმებით, ეს არის მთავარი 12 საათზე მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ბრძოლა ოლიგარქების წინააღმდეგ ამერიკის მთავრობა პოსტსაბჭოთა სივრცის ოლიგარქებს სანქციებს უწესებს. ამ სიაში მოლდოვის დემოკრატიული პარტიის ლიდერი ვლადიმერ პლოხოტნიუკი მოხვდა, რომელიც არაფორმალური მმართველობის და კორუფციული გარიგებების გამო ქვეყნიდან წავიდა. სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურ განცხადებას ტვიტერის საკუთარ გვერდზე ამერიკის სახელმწიფო მდივანი უკვე გამოეხმაურა. მაიკ პომპეო წერს, ვლადიმერ პლოხოტნიუკის კორუფციულმა ქმედებებმა ძირი გამოუთხარა კანონის უზენაესობას და დიდი ზიანი მიეყანა დემოკრატიული ინსტიტუტების დამოუკიდებლობას მოლდოვაში. დღეს მე ოფიციალურად შევიყვანე ის სანქცირებულ პირთა სიაში. კორუფციასთან ბრძოლაში ამერიკა მხარს უჭერს მოლდოვას, წერს პომპეო. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ასევე სანქციებს უწესებს პლოხოტნიუკის ოჯახის წევრებსაც მათ შეერთებულ შტატებში შესვლა ეკრძალებათ. რას ნიშნავს ამერიკის მთავრობის ეს გადაწყვეტილება და რამდენად შესაძლებელია მსგავსი სანქციები შავსიაში მოხდეს ქართველი ოლიგარქიც? ნათია გოგსაძე გვიერთდება ახლა პოლიტიკოსების და ექსპერტების შეფასებებით პირდაპირ ეთერში. პარალელები არის ძალიან პირდაპირი, აცხადებენ თბილისში პოლიტიკოსები, რომლებიც კარგად იცნობენ მოლდოვის სიტუაციასაც და ბუნებრივია ისინი ანალიზებენ იმ ვითარებას, რომელიც საქართველოში ბიძინა ივანიშვილის მმართველობის შემდეგ შეიქმნა. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის მსგავსადაც პლოხოტნიუკმა ფული იშოვა რუსეთში, დაბრუნდა ქვეყანაში და თავისი ოლიგარქიული მმართველობით მოგვიანებით მიიტაცა ხელისუფლება. ის იყო არაფორმალური მმართველი, მას ჰქონდა მხოლოდ საპარლამენტო თანამდებობა, თუმცა რეალურად ის აკონტროლებდა მთავრობასაც, სახელმწიფო ინსტიტუტებს, სასამართლოს და მთელს ქვეყანას. აცხადებენ ოპოზიციის წარმომადგენლები და ამბობენ, რომ შეერთებული შტატების ეს ძალიან თამამი მკაცრი გადაწყვეტილება სრულიად შესაძლებელია შეეხოს ბიძინა ივანიშვილსაც, თუმცა ეს ბრძოლა სანქციების დაწესების გზაზე ბრძოლა იქნება ხანგრძლივი და გასათვალისწინებელია კონტექსტიც, რომ უნდა შეძლონ ოპოზიციურმა ძალებმა გაერთიანება, ისევე როგორც ეს მოხდა მოლდოვაში, პრორუსული და პროდემოკრატიული ძალები დაადგნენ ერთად პლოხოტნიუკის წინააღმდეგ და ამ ოპოზიციურმა და საერთო ეროვნულმა ერთობამ მიიყვანა მოლდოვა იქამდე, რომ პლოხოტნიუკი გადადგა თანამდებობიდან, ის წასულია ქვეყნიდან. დღეს კი მას თავისუფალი სამყაროს ლიდერი ქვეყანა, შეერთებული შტატები კი ასეთ მკაცრ სანქციებს უწესებს. პრეცედენტი ივანიშვილისთვის არის ძალიან, ისე ვთქვათ, ახლო უკვე რეალურად, როდესაც ზუსტად არაფორმალური მმართველი იყო პლოხოტნიუკი ქვეყნის, ზუსტად ეგრეთ წოდებული პარტიის თავმჯდომარე იყო და მეტი არაფერი, არავითარი თანამდებობა არ ეკავა მოლდოვაში და მხოლოდ იყო კორუფციაში ჩაფლული ის და მისი კლანი, მართავდა ქვეყანას პლოხოტნიუკის კლანი და ასევე დააკნინა სასამართლო, დააკნინა ყველანაირი დემოკრატიული ინსტიტუტი, მიიტაცა ყველანაირი სახელმწიფო ინსტიტუტი, ამიტომ პრაქტიკულად მე ერთ-ერთში ვხედავ ზუსტად, აი ვთქვათ, რაღაც იდენტურია საქართველოს ეხლა მდგომარეობა საქართველოში და მოლდოვაში, როდესაც პლოხოტნიუკი იყო. ამიტომ შესაბამისად მე მაგალითად ძალიან სერიოზულად დავფიქრდებოდი ბიძინა ივანიშვილის ნაცვლად. პირადად მაიკლ პომპეომ შეიყვანა ეს სასანქციო სიაში და ამის შესახებ დატვიტა. ამით დაანახა მთელ მსოფლიოს ორი რამ, ერთი რომ სტრატეგიული პარტნიორები და მოლდოვას გზა თავისუფლების სამყაროსკენ არის დაფასებული და შემხედრე ნაბიჯებია. მეორე, შეერთებული შტატები ამ მეთოდის გამოყენებას არ თაკილობს, არათუ არ თაკილობს პირიქით მიაჩნია ეფექტური ინსტრუმენტად სწორედ ასეთი ოლიგარქების მიმართ და ამიტომ თუ ვინმე შეიძლება მოვიაზროთ თავისი მოქმედებების ალგორითმით მსგავსი მიმართულებით მიმავალი კაცი არის მხოლოდ ივანიშვილი პოსტსაბჭოთა სივრცეში. უნდა იქნას კარგად ნანახი ეროვნულ ბანკში პროგრეს ბანკის საკითხი, სადაც ბიძინა ივანიშვილის პარტნიორი გახლავთ გავრილოვი ფულის გათეთრებაში ცნობილი პიროვნება, რომელსაც ორი ბანკი დაუხურეს რუსეთში და აუგზავნეს ძალიან ბევრ ქვეყანაში შესვლაც კი და აი ეს თემები უნდა იქნას წამოწეული და მე ვფიქრობ, რომ ყველა ის თანხები, რომელიც შემოდის პანამიდან, რომელიც წარმომავლობა უცნობია, ყველაფერი იქნება შესწავლილი და მე მგონი საზოგადოებისთვის ადრე თუ გვიან გახდება ცნობილი.
შეერთებული შტატების მოქმედებები არის გააზრებული, გაანალიზებული, შეიძლება დროში გადავადდეს, მაგრამ არის ძალიან ზუსტი, აცხადებენ ექსპერტები. არასოდეს პატიობს თავის პარტნიორებს და განსაკუთრებით იმ ქვეყნებს, სადაც ის დემოკრატიულ განვითარებას ელოდება, ოლიგარქების მმართველობას და ანტიდემოკრატიული პროცესების განვითარებას, აცხადებენ ექსპერტები და ამბობენ, რომ პლახატნიუკის მიმართ მიღებული ზომები და სანქციები პირდაპირ გაკვეთილი უნდა იყოს ბიძინა ივანიშვილისთვის, ვინაიდან სწორედ კორუფციას, კანონის უზენაესობას და დემოკრატიული ინსტიტუტების დაკნინებას ედავებიან პლახატნიუკს. ეს უნდა იყოს სიგნალი ბიძინა ივანიშვილისთვის, რომ დროზე გადადგას სწორი ნაბიჯები, გაუშვას უზურპირებული ხელისუფლება და ძალაუფლება ხელიდან, რაც იქნება ალბათ ყველაზე კარგი გადაწყვეტილება მისთვისაც და მისი პოლიტიკური გუნდისთვისაც. თუ აქამდე ეს ყველაფერი იყო ფიქცია და ვიღაცას ეგონა, რომ ასეთი რამე არ შეიძლება და მომხდარიყო საქართველოსთან ან მოლდოვასთან მიმართებაში, დღეს უკვე ეს არის რეალობა. ბიძინა ივანიშვილი არის არაფორმალური მმართველი, რომელიც პრაქტიკულად კორუფციაში აღრჩობს ქვეყანას, ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, რომ არის იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც არის დღეს, ეს არის ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პირდაპირი შედეგი. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს პრეცედენტი არის პრაქტიკულად ანალოგი ბიძინა ივანიშვილის. ეს არის განაცხადი ყველა ოლიგარქის მისამართით, რომელიც არაფორმალურად მართავს ქვეყანას იმისთვის, რომ ქვეყნები გაძარცვოს საკუთარი სიმდიდრის მოპოვების მიზნით. მიუხედავად ყველანაირი მოთმინებისა და წინაპირობებისა, ზუსტად იგივე გავრცელდება ყველაზე, ვინც ასე მოიქცევა. მე შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა 13 იანვარს გამოსცა გადაწყვეტილება, რომ სანქციები დაუწესდეს მოლდოვის ოლიგარქს. მაიკ პომპეომ თავადაც დატვიტა ამის შესახებ და პირდაპირ არის უკვე მითითებული, რომ არა მხოლოდ პლახატნიუკს, არამედ მის მეუღლე აქსანას და მის ორ შვილს არ აქვთ უფლება, რომ შევიდნენ შეერთებული შტატების ტერიტორიაზე და საინტერესოა ისიც, რომ პლახატნიუკის წინააღმდეგ საქმე არის აღძრული რუსეთშიც ნარკოტრაფიკის გამო და აქედან გამომდინარე ოლიგარქისთვის ძალიან მძიმე მდგომარეობა შეიქმნა, ისევე როგორც მის ბუნებრივ გარემოში რუსეთში, სადაც ის გამდიდრდა, დასავლური სამყარო კი მას პროტესტს უცხადებს. თავად პლახატნიუკი კი ჯერჯერობით არ ჩანს ამ ეტაპზე, როგორც მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, არ არის ცნობილი თუ სად იმყოფება მოლდოველი ოლიგარქი. მოლდოველი ოლიგარქის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების შესახებ ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოლიტიკური სასამართლო პროცესი და დაჩქარებული სვლა განაჩენისკენ უპრეცედენტო სწრაფ ტემპებში ჩანიშნული ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის კიდევ ერთი პროცესი ზუსტად 1 საათის წინ დაიწყო. მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი საქალაქო სასამართლოს ეზოში ისე სპეციალური დაფებით და ბილბორდებით მივიდა და საკუთარ მხარდამჭერებს სწორედ ამ ფორმით მიმართა. მამუკა ხაზარაძემ დღეს დეტალურად ისაუბრა, რატომ არ შედის ხელისუფლების ინტერესებში ანაკლიის სპორტის პროექტი და რატომ გახდა ქართული ოცნებისთვის პრიორიტეტი მხოლოდ ქვეშეთიკობის გზა, საიდანაც ოკუპანტი ქვეყნის მძიმე ტექნიკა, მათ შორის სამხედრო ტექნიკაც საქართველოს ტერიტორიაზე უპრობლემოდ მოხვედრას შეძლებს. რა ხდება ახლა სასამართლო პროცესზე და რა განცხადებები გაკეთდა პროცესის დაწყებამდე, ნინო გაზდელიანი გვერდდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. რუსეთზე დამონებული ხელისუფლება, რომელიც ცდილობს ჩრდილოეთ მეზობელს შეუქმნას კომფორტი, ასეთი არის მამუკა ხაზარაძის შეფასება, რომელიც მან პროცესის დაწყების წინ გააკეთა. ერთგვარი აქცია პერფორმანსი მოაწოდა წარსდგა პრეზენტაციით ორი პროექტის, მას ბილბორდები ჰქონდა მოტანილი, ერთზე ეწერა დასავლეთი და იქ დეტალურად იყო გაშიფრული თუ რა მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის ანაკლის ღრმაწყლოვან პროექტზე, მეორე დაფაზე, რომელიც დასათაურებული იყო ჩრდილოეთით, იქ ასევე მითითებული იყო ქვეშეთიკობის საგზაო პროექტის ღირებულება, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. როგორც მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, ამ თუნდაც ორი პროექტის შედარებით ირკვევა, რომ ხელისუფლება ცდილობს უფრო პრიორიტეტული გახადოს ის პროექტი, რომელიც შედის რუსეთის ინტერესებში და რომელი გზითაც მართლაც, როგორც მან თქვა, შეუქმნის უფრო მეტ კომფორტს და ახალ შესაძლებლობას იმისათვის, რომ ოკუპანტმა ქვეყანამ ტანკები შემოიყვანას საქართველოში, ხოლო მეორე პროექტი, რომელიც არის უფრო დასავლური და ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე ორიენტირებული, ის არ შედის ქვეყნის ინტერესებში, ხელისუფლების ინტერესებში. ანაკლის პროექტის გაჩერება მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ სახელმწიფომ 4 ბანკს, რომელთანაც ხელი გვაქვს მოწერილი 400 მილიონ დოლარზე, არ გასცა 50 მილიონი დოლარის გარანტია. 9 მილიარდ ვალს ვიღებთ და ვდებთ
პროექტში, რომელთაც ვაძლევთ კომფორტულად ტანკების შემოსვლის ახალ შესაძლებლობას რუსეთს. იმ ქვეყანას, რომელსაც 20% აქვს ოკუპირებული ჩვენი. ეს არის ჩვენი სახელმწიფოს პოლიტიკა, რომ მთელი ვექტორი წავიდეს რუსეთისკენ, რუსეთზე დამონებული მთავრობა ააკეთებს აი ამ პროექტს. პროცესი უკვე 1 საათია მიმდინარეობს, სადაც 12 წლიანი ტრანზაქციაზე მსჯელობენ და ამ დროისათვის გრძელდება ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა და კითხვებს ეროვნული ბანკის თანამშრომელი პასუხობს. არანაირი მოწმე არ არსებობს, რომელიც იტყვის იმას, რასაც ციხს წამება ამდენი ხანი. ამიტომ მოლოდინი არის ის, რომ აიქნება ალბათ მოწმე, რომელიც არ იტყვის იმას, რასაც პროკურატურა ამბობს ამდენი ხანი. ეს არის. მეტი არაფერი არ იქნება. დღეს გაგრძელდება ალბათ პროკურატურის მოწმეების დაკითხვა, შესაბამისად ალბათ ეროვნული ბანკის თანამშრომლების დაკითხვა გაგრძელდება. ისინი კიდევ ერთხელ ადასტურებენ 2008 წელს უკვე შემოწმებული იყო DVC ბანკი და არავითარი ფულის გადაჭრება დაყოფილი. ჯერა რომ არც დღევანდელ პროცესზე და არც შემდგომ არც ერთ პროცესზე არ დადასტურდება ის, რომ ფულის გათხრებას ჰქონდა ადგილი. აღნიშნული კრედიტები ნახეს და მათი პრობლემურება შეაფასეს ჯერ კიდევ 2008-ში, თუმცა არანაირი ფულის გათხრებასთან დაკავშირებული შეფასება მათ არ გაუკეთებიათ. დაცვის მხარე აპელირებდა იმაზე, რომ 2008 წელს შემოწმებული იქნა სამგორიებზე და სამგორი ტრეიდზე გაცემული სესხები და იმ პერიოდში ვერ იქნა აღმოჩენილი მსგავსი დარღვევები. დღევანდელი მოწმეები ახსნიან, თუ რატო ვერ იქნა შემოწმებული იმ პერიოდში სამგორიებსა და სამგორი ტრეიდზე გაცემული სესხები, იყო თუ არა საერთოდ შემოწმება მიმართულებით ჩატარებულია და დადებით შემთხვევაში რა რეაგირება მოყვა მას. მთავარი კითხვები, რომელსაც ბრალდების მხარის მოწმეებს ორივე მხარე უსვამს, ეს არის 12 წლიანი ტრანზაქციის შესახებ, თუ როგორ განხორციელდება, იკვეთება თუ არა კონკრეტული დანაშაული, თუმცა როგორც დაცვის მხარე აცხადებს, აქამდე დაკითხულ არც ერთ მოწმეს კონკრეტული ბრალეულობა იმ ადამიანების, რომლებიც არიან სწორედ ფულის გათეთრებაში ბრალდებული, მათ წინააღმდეგ არ დაუდასტურებიათ. კიდევ ერთი პოლიტიკური პროცესის შესახებ ნინო გაზდელიანი საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. ქურდობა თბილისში 13-მდე პირი თავს გლდანში მდებარე ტექნიკის მაღაზიას დაესხა. ვიდეო ჩანაწერებიდან, რომელიც მთავარმა არხმა ექსკლუზიურად მოიპოვა, ირკვევა, რომ თავდამსხმელები არასრულწლოვანები არიან. წაღებულია ძვირად ღირებული მობილური ტელეფონები. შემთხვევა დღეს გამთენიისას მოხდა. მაკა ანდრონიკაშვილი გვერდდება ახლა მომხდარის დეტალებით პირდაპირ ეთერში. მთავარის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებული ვიდეო მასალიდან ირკვევა, რომ არასრულწლოვნების ჯგუფი დაახლოებით 13 კაციანი ჯგუფი ტექნიკის მაღაზიაში გამთენისას დაახლოებით 5 საათსა და 30 წუთზე რამდენჯერმე შეიჭრა. მათ წაიღეს ძვირად ღირებული მობილური ტელეფონები, როგორც ჩვენ გვეუბნებია მაღაზიის მენეჯერები, წაღებულია დაახლოებით 23 ერთეული მობილური ტელეფონი, თუმცა ჯერჯერობით ზარალის ზუსტი ოდენობა უცნობია. არსებული ინფორმაციით, მათივე განცხადებით, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ტექნიკის მაღაზიას თავს დაესხნენ. ბოლო პერიოდში გახშირებულია ქურდობა, ამბობენ მაღაზიის წარმომადგენლები. მათი განცხადებით, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ახმატელის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე მაღაზია გაქურდეს. დილით კი მიუხედავად ამ ყველაფრისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს არასრულწლოვნების ჯგუფი ამ დრომდე არ დაუკავებიათ. მაღაზიის მენეჯერი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ დღეს დილით უკვე მუშაობდნენ ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები, აღებულია თითის ანაბეჭდები და ასევე ამოღებულია ვიდეო მტკიცებულება. მოხდა ქურდობის ფაქტი მაღაზია Grand Electronics-ში, გამთენისას შემოიჭრა დაახლოებით 13-მდე არასრულწლოვანი. ეს არ არის პირველი შემთხვევა Grand Electronics-ისთვის. დაახლოებით წაღებულია 23-მდე მობილური ტელეფონი. ადგილზე მობილიზებულად იყო გამოცხადებული საპატრულო პოლიცია, მიმდინარეობს გამოძიება. დღეს დილიდან იყვნენ Grand Electronics-თან მობილიზებული შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, იმყოფებოდნენ ექსპერტ კრიმინალისტები. ქურდობის ფაქტი დაუდასტურეს მთავარ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით, რომელიც ქურდობას გულისხმობს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია დააკავეს თუ არა სამართალდამცველებმა დამნაშავე პირები.
გლდანში მომხდარი ქურდობის დეტალებით მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში პოლიციის განსაკუთრებული მობილიზაციაა გამოცხადებული სოფელ ბროლოსანთან, საიდანაც მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს სამართალდამცველები ჩორჩანას მიმართულებით გადაადგილების საშუალებას არ აძლევენ. საოკუპაციო ღობეების დამონტაჟება ჩორჩანაში წუხანდელის შემდეგ ისევ გრძელდება. ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშიას მიერ გადაღებული კადრებიდან ჩანს, როგორ გადაადგილდებოდნენ ოკუპანტები ჩორჩანას ტყეში. დავით ქაცარავას ინფორმაციით რუსები ქართული საგუშაგოების მიმართულებით მიიწევენ და სავარაუდოდ უკვე რამდენიმე თვეში ახალი საოკუპაციო ხაზის შიგნით შესაძლოა მოაქციონ ეს საგუშაგოები. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი შემოგვიერთდება ახლა საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიიდან ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში. დიახ თამარ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ ჩორჩანას მისადგომებთან, სოფლის მისადგომებთან, სადაც ამ წუთებში საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ეგრეთ წოდებული საზღვრის სადემარკაციო სამუშაოებს ახორციელებენ და საზღვარს ათეულობით მეტრით კიდევ წინ გადმოწევენ. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ბროლოსთან, სადაც ქართული პოლიციის წარმომადგენლები დგანან და ჩვენ არ გვაძლევა შესაძლებლობა, რომ გავაგრძელოთ გზა სოფელ ჩორჩანას მიმართულებით. პოლიციის წარმომადგენლები გთხოვენ, რომ დავუკავშირდეთ პრესცენტრს და მას შემდეგ რაც მოგცემენ უფლებას, მხოლოდ ამის შემდეგ მოგვეცემა სოფელ ჩორჩანაში შესვლის შესაძლებლობა, თუმცა როგორც ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გადაწყვეტილებით მთავარ არხს უკვე თითქმის ერთი თვეა შეზღუდული აქვს ეგრეთ წოდებულ საზღვრისპირა სოფლებში შესვლა და იქ ადგილობრივ მოსახლეობასთან გასაუბრების შესაძლებლობა. რაც შეეხება სოფელ ბროლოსანის მცხოვრებლებს, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ, ისინი ამბობენ, რომ დაახლოებით 5 კილომეტრში მდებარეობს სოფელი ჩორჩანა და მათ არ აქვთ ინფორმაცია, რა ვითარება არის ამ წუთებში ადგილზე და მხოლოდ მას შემდეგ შეიტყვეს ეგრეთ წოდებული საზღვრის სადემარკაციო სამუშაოების განახლების შესახებ, რაც ამის შესახებ დღეს რეპორტაჟი მთავარ არხზე გავიდა. როდის გეცოდინება პასუხი შეძლოთ თუ არა შესვლას? დაგვიეკავენ. რა ხდება? ამბობენ, რომ საოკუპაციო ხაზის მშენებლობა განაახლეს. არ ვიცით არაფერი. თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია? არ აქვს მაგის ინფორმაცია. აი ეს დანიშნულების რაზმი იყო ეხლა აქ მოყვანილი და რამე განსაკუთრებული ხდება? არ ვიცი, აი ვერ გეტყვით, არ ვიცი. სადამდე არ გვეძლევა შესაძლებლობა რომ გავაგრძელოთ გზა? აი ამის მერე უკვე. ჩორჩანას გითხარი არის 5 კილომეტრში თქო. 5 კილომეტრია და ეხლა არ ვიცი რის შენებლობა მიდის და რა ეგ უნდა გითხოთ შესაბამის ორგანოებს ვინც იქით არის აღლოდი და რა შენდება და რა ინგრევა რომ დაინახოთ ჩვენ ხო არ ვიცით რა ოკუპირებული წნელისი ჩორჩანას მონაკვეთზე, იქ სადაც ქართულმა პოლიციამ რამდენიმე თვის წინ საგუშაგო მოაწყო, საგუშაგოსთან სიახლოვეს ეგრეთ წოდებული საზღვრის სადემარკაციო სამუშაოები საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა რამდენიმე დღის წინ განაახლეს. აღნიშნული სამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია გაავრცელა, როგორც მოძრაობის ლიდერი დათო ქაცარავა აცხადებს, საოკუპაციო რეჟიმს დაგეგმილი აქვს, რომ ოკუპაცია მოახდინოს ასევე ქართული პოლიციის საგუშაგოსი. უკვე დაწყებული არის შეღობა, ანუ საოკუპაციო ღობეების მონტაჟი წაღლი ჩორჩანის ტყის ნაწილში და მიმართულება არის ზუსტად აღებული ჩვენი ქართული საგუშაგოს მიმართულებით, რაც ნიშნავს იმას, რომ ალბათ უკვე გაზაფხულიდან ჩვენი საგუშაგო სავარაუდოდ მოექცევა საოკუპაციო ხაზის შიგნით და იძულებული იქნებიან ჩვენი სტრუქტურების წარმომადგენლები დატოვონ ეს ტერიტორია. ჩვენი გადამღები ჯგუფი აგრძელებს საოკუპაციო ხაზთან სიახლოვეს მდებარე სოფელში მუშაობას. ჩვენი ინფორმაციით აქ რამდენიმე წუთში მოვლენ ოპოზიციის წარმომადგენლები და თუ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ გამოშვების მიმდინარეობისას მოგიყვებით და გიჩვენებთ. საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიიდან გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალგორის მოსახლეობა კი ხელისუფლებას მიმართავს და გადაადგილების თავისუფლების უზრუნველყოფას თხოვს. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები თამარ მიარაყიშვილი ამბობს, რომ 1000-მდე ადამიანი მხოლოდ იმის გამო გარდაიცვალა, რომ ოჯახებს თბილისში ტრანსპორტირების უფლება არ მიეცათ. გადაადგილების ერთადერთი გზა დღეს სინაგურია, რომლის გავლითაც ოკუპირებული რეგიონიდან თბილისამდე მოხვედრას ადგილობრივები დაახლოებით 9 საათს ანდომებენ და ეს გზაც სავარაუდოდ 450-დან 500 ლარამდე ჯდება, რის საშუალებაც მოსახლეობის უდიდეს ნაწილს არ აქვს.
112 დღის განმავლობაში მე დავითვალე დაახლოებით 10-მდე გარდაცვლილი ადამიანი, რომელთა ავადმყოფობის და გარდაცვალების ისტორიებს რომ დაუკვირდეს, თუ იმეს დაინტერესდება, ძალიან აშკარა ნიშნებია, რომ მათი სიკვდილი დადგა გადაადგილების შეზღუდვის გამო. შევახსენო ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვართ ამ დღეში და მათ აკისრიათ ვალდებულება არა როგორც ხელისუფლებას, ზოგადად აკისრიათ ვალდებულება, ესე ვთქვია, პოზიტიური ვალდებულება, რომ დაიცვან აქ ადამიანების უფლებები. თუ ასეთ რაღაცებს შევეგუებით, რომ სინაგური ხო არსებობს და მომაკვდავებს რო ან გადარჩება, ან არ გადარჩება, ისეთებს მოუხსნიან გზას, ეს არ არის არაფერი, რომ დათმობაზე წავიდნენ. Ai ფეხები უნდა აბაკუნონ და დღეს უკვე დიდი ხნის წინ უნდა იყოს გაგზავნილი სტრასბურგში სარჩელი. თუ ამას არ აკეთებენ, ერიდებიან თუ არ ვიცი უფრო სხვა რამე ის აქვთ მოლოდინი უფრო ეფექტური და სწრაფი, ხო? მაშინ იმოქმედონ. ხანძარი ქავთარაძის ქუჩის ბაზრობაზე ცეცხლი გვიანღამით სამშენებლო მასალების მაღაზიაში გაჩნდა და დაახლოებით 400 კვადრატულ მეტრზე გავრცელდა. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერ უცნობია. ცეცხლის ჩასაქრობად 14 სამაშველო ჯგუფი მუშაობდა, ხანძრის ლიკვიდაციას კი რამდენიმე საათი დასჭირდა. სამშენებლო მასალების მაღაზია მთლიანად დამწვარია. რა ვითარება ახლა ადგილზე და რა ზარალი მიადგათ მაღაზიის მეპატრონებს, ნათია ქოქოსაძე მოგვაწვდის ბოლო ინფორმაცია შემთხვევის ადგილიდან. დიახ, აქ დილიდან იმყოფება წუხელ გვიანღამით გაჩენილი ხანძრის შედეგად დამწვარი მაღაზიის მეპატრონე. ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით მისთვის უცნობია. რაც შეეხება ზარალს, როგორც დაზარალებული ჩვენთან საუბარში აცხადებს, მისი კუთვნილი მაღაზია სრულად არის დამწვარი და ზარალი დაახლოებით 400.000 ლარს შეადგენს. თუმცა მაღაზიის მეპატრონემ ჯერჯერობით არ იცის, აუნაზღაურდება თუ არა ზარალი სადაზღვეო კომპანიისგან, ვინაიდან კომპანიასა და მას შორის დადებული ხელშეკრულება როგორც თავად დაზარალებული ამბობს, ვადა გასულია. ხანძრის შედეგად დაზიანდა კიდევ ერთი მაღაზია, რომლის მეპატრონესაც ზარალის რაოდენობის შესახებ ჯერჯერობით ზუსტი ინფორმაცია არ აქვს. აქ ადგილზე იმყოფებიან ასევე სადაზღვეო კომპანია ალდაგის წარმომადგენლები, რომლებიც ამ დროისთვის ათვალიერებენ დამწვარ ტერიტორიას და ზარალს ითვლიან. მიზეზები არ ვიცი ხანძრის გაჩენის. ზარალს რაც შეეხება არის 300-დან ნაგებობიანა სადღაც 400.000 ლარამდე რა. თავის ინვენტარები იყო, იქ მარტო ის ხო არ იყო, რა ქვია, იქ იყო კომპიუტერები, ვიდეო თვალი, ყველაფერი, სიგნალიზაცია, რამაც დარეკა იქ. ყველაფერი. მცირე რაოდენობით რაღაცები კი დაზიანდა რა. ზარალი დათვლილი გქონდა? არა, ჯერ არა. და სხვაობა. კი, და ველოდებით სადაზღვევოს და გავისაუბრებით. გუშინ მოხდა ღამე შემთხვევა და ეხა ხდება დამუშავება. უნდა გადაიხედოს ხელშეკრულება და შემდეგ უკვე გავერკვევით დეტალებში. ამოცემულობით ვერაფერს ვერ გეტყვით. შეგახსენებთ, ქავთარაძის ქუჩაზე მდებარე ბაზრობაზე გააჩენილი ხანძრის შედეგად დაახლოებით 400 კვადრატული მეტრის ტერიტორია არის დამწვარი. ქავთარაძის ბაზრობის ტერიტორიიდან ნათია ქოქოსაძე საუბრობდა და ასევე ხანძარი იყო ერეკლე მეორეს ქუჩაზე, სადაც დღეს დილით სამსართულიან სახლს ცეცხლი გაუჩნდა, რა დროსაც ერთი მამაკაცი დაშავდა. საგანგებო სიტუაციების სამსახურის ინფორმაციით დაკვამლიანება სახლის პირველ და მეორე სართულებზე შეიმჩნეოდა, ადგილზე მუშაობდა 6 სახანძრო ბრიგადა. ხანძრის ლიკვიდაცია მალევე მოხერხდა. დაშავებული შუახნის მამაკაცი კი სასწრაფო კლინიკაში გადაიყვანა. გავაღე კარები ვხედავ ისეთი ბოლია, სანამ დაბლიდან ამოვედი უკვე ისეთი ბოლი იყო, რომ აქ უკვე კიდე კაი გავაღვიძე, ორივე გოგო ფეხმძიმეთა მყავს, აქ ერთი იწვა, იქ მეორე პატარა ბავშვთან ერთად ჩემი სიძეცი აქ იყო, გავაღვიძე ბავშვები გაუშვი გარეთ, რომ სანამ ბავშვები გავიდნენ, აქ უკვე იქ უკვე ცეცხლი იყო, უკვე სად რა იყო. რასაც საჭიროა, როგორც საჭიროა, ესე დაგვეხმარონ. აბა რა რა ვიცი მე, იმედი უკვე არაფრის იმედი არავის არ აქვს უკვე. მაგრამ იმედით ხო უნდა იცხოვროს ადამიანი, ხო?
გიორგი გახარიას ირანულ კავშირებს ამერიკის საიდუმლო აგენტის ადვოკატი ეხმაურება. რეზა სოლეიმან პაკი უკვე 2 წელია გიორგი გახარიას გადაწყვეტილებით გლდანის ციხეში ზის. უფლებადამცველი ამტკიცებს, რომ გახარიამ ირანის ხელისუფლების დავალებით გააყალბა მტკიცებულებები და ამერიკის შეერთებული შტატების ირანელი ინფორმატორის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე შეკერა. სწორედ რეზა სოლეიმან პაკი იყო ის პირი, რომელიც ამერიკას 11 სექტემბრის ტერაქტის დროს ინფორმაციას ირანიდან აწვდიდა. ასეთი განსაკუთრებული მნიშვნელობის პერსონა ამერიკის მთავრობისთვის კი გახარიამ დაიჭირა, ციხეში ჩასვა და უკვე 2 წელია მას ბრალსაც ვერ უმტკიცებენ. ამერიკელი ანალიტიკოსები და გამომძიებელი ჟურნალისტები ამბობენ, რომ გახარიამ ირანის დავალება შეასრულა, ახლა მთავარი კითხვაა რის სანაცვლოდ. მისი საქმე შეკერეს, ასე რომ ვთქვათ, კონკრეტული პოლიტიკოსების დაკვეთით მას სჯერა და ის დარწმუნებული ემაში ირანის სახელმწიფო და ქართული სახელმწიფო თანამშრომლობდა ერთმანეთთან და ასე თანამშრომლობის შედეგად შეუკერეს მას კონკრეტული სისხლის სამართლის საქმე. გააკეთეს ყველაფერი, რათა ამ ადამიანისთვის შეეკერათ საქმე, გაეყალბებინა მტკიცებულებები და გაყალბებული მტკიცებულებების საფუძველზე დაისაჯათ ის. თბილისის საქალაქო სასამართლოში კლუბ ბასიანთან 3 პირის დაჭრის საქმეზე დაკავებული ბიძინა ჩაჩხიანისთვის ამკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე მსჯელობენ. სახელმწიფო ბრალდება ჩაჩხიანისთვის პატიმრობის შეფარდებას მოითხოვს. ჩაჩხიანს ბრალი ოფიციალურად გუშინ წარედგინა, გამოძიება მას ჯანმრთელობით განზრახ, მძიმე დაზიანებას და ხულიგნობას ედავება. ანუკა ბუავა გვიერთდება ახლა სასამართლოდან დეტალებით პირდაპირ ეთერში. დიახ, ამ წუთებში მსჯელობს სასამართლო ბიძინა ჩაჩხიანის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე. ჯერჯერობით უცნობია, ბუნებრივია რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე, თუმცა ცნობილია პროკურატურის პოზიცია ამ საქმესთან დაკავშირებით და სახელმწიფო ბრალდება ბიძინა ჩაჩხიანისთვის პატიმრობის შეფარდებას ითხოვს. რაც შეეხება დაცვის პოზიციას, ჩვენ შევეცადეთ, გავსაუბრებოდით ბიძინა ჩაჩხიანის უფლებადამცველს, თუმცა მან ჩვენთან კონკრეტულ საკითხებზე არ ისაუბრა და დაცვის სტრატეგიაზე განმარტებები არ გააკეთა. როგორც უკვე გითხარით, პროცესი ამ წუთებში მიმდინარეობს და სავარაუდოდ დაცვის მხარესაც ექნება პოზიცია და მოითხოვს ბიძინა ჩაჩხიანისთვის შედარებით მსუბუქი აღკვეთი ღონისძიების შეფარდებას. ჩემი დაცვის კავშირის ინტერესებიდან გამომდინარე, მოგვიანებით გავაკეთებ კომენტარს, როდესაც პროცესი მორჩა. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების შედეგად გამოიკვეთა სხვა დანაშაულის შემადგენლობა და შესაბამისად მოხდა შესაბამისი კვალიფიკაციით ბრალის წარდგენა. იარაღის ნაწილი რატომ მოიხსნა? დაინიშნა შესაბამისი ექსპერტიზა და ექსპერტიზის დასკვნით აღნიშნული იარაღი არ მიეკუთვნება ცეცხლსასროლ იარაღთა კატეგორიას. ანუ საგამოძიებო მოქმედებების პირველადი შედეგებით ექსპერტებმა იჩქარეს? სამართალდამცველებმა ჩხრეკისას უკვე მოიღეს დანაშაულის იარაღი და ეს იარაღი არის სანადირო თოფი. რაც შეეხება საქმის დეტალებს, 12 იანვარს მოხდა შემთხვევა ბასიანის შესასვლელთან და ბიძინა ჩაჩხიანის მიერ რამდენიმე გასროლის შედეგად 3 ადამიანი არის დაშავებული. ანუკა ბუავა საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში და ასევე სასამართლოშია დაბარებული ბექა ნათელაშვილი მოძრაობა შეცვალეს. ერთ-ერთი ლიდერი სავარაუდოდ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის გამო დაიბარეს. იმის მიუხედავად, რომ შემთხვევა სუსის შენობის წინ 52 დღის წინ მოხდა, გამოძიებამ მისი დაბარება მხოლოდ დღეს გადაწყვიტა. შალვა ნათელაშვილის შვილი და მისი უფლებადამცველი აცხადებენ, რომ საქმე პოლიტიკურ ანგარიშწორებას უკავშირდება განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო. დღეს ბექა ნათელაშვილმა სასამართლოზე სიმბოლურად 2 რუსული შოკოლადიც მიიტანა, იმის ნიშნად, რომ საქართველოში ხელისუფლება რუსულ პოლიტიკურ ინტერესებს ატარებს. მოიტანა რუსული შოკოლადები, იმიტომ რომ რაც დღეს სასამართლო სისტემაში ხდება და რაც დღეს პოლიციაში და პროკურატურაში ხდება, ყველაფერი არის რუსეთის ანალოგი და ფაქტიურად რუსეთისკენ მივექანებით და არავითარ შემთხვევაში არ დაუთმობთ ჩვენ ქვეყანას ამ რუს ოლიგარქს, რა ესე ვეტყვი მე ახალგაზრდების სახელით. სამართალდარღვევის საქმე, როგორც წესი, წარმოებს ესე, როგორც ხდება სამართალდარღვევა, იმ დღესვე შემოდის საქმე სასამართლოში და იმ დღესვე ხდება საქმის განხილვა. ეს არის რაღაც უპრეცედენტო ტალღა, რომელიც წამოვიდა ამ ბოლო პერიოდში და მე უფრო ამას დავარქვევდი პოლიტიკურ ანგარიშწორებას და არა რეალურ სამართალდარღვევის საქმეს. ეხლა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მტკიცებულებები, რომ არანაირი პოლიციის წინააღმდეგობას ადგილი არ ქონია, მით უმეტეს მწვრთნელმა ხულიგნობას.
და კიდევ ერთი სასამართლო პროცესი 20 ივნისის საქმეზე დაკავებული მორის მაჩალიკაშვილის საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. ამ წუთებში პროცესზე 3 სამართალდამცველი გამოიკითხება. მაჩალიკაშვილის უფლებადამცველი ამტკიცებს, რომ მას დანაშაული არ ჩაუდენია და საქმე მხოლოდ პოლიციის ჩვენებაზეა აგებული. დღევანდელ პროცესს ესწრებიან ასევე მაჩალიკაშვილის ახლობლებიც, რომლებიც საქმეს აბსურდულს უწოდებენ მორის მაჩალიკაშვილს კი სისტემის მძევალს. ამ დრომდე მის მიმართ ყველაზე მკაცრი აღკვეთის ხონძების გამოყენებაზე ჩვენ საწყის ეტაპიდან მივხვდებით, რომ არ არსებობს არც მატერიალური და არც პროცესუალური საფუძვლები იმისთვის, რომ მორისის მიმართ ყველაზე მკაცრი აღკვეთის ხონისძიება იყოს გამოყენებული და ამ დრომდე პატიმრობაში რჩებოდეს. მორისი წელიწად ნახევარი ითხოვდა იმ უსამართლობას, იმ ჩადენილ დანაშაულს სახელმწიფოს მხრიდან, რომ იქნას აღიარებული და დაესაჯოს ყველა ის ადამიანი თემირლანის საქმესთან დაკავშირებით. მორისი იმიტომ აღმოჩნდა მანდ. მორისი იდგა წელიწად ნახევრის განმავლობაში დღე-ღამე მანდ. მაგრამ მოხდა ისე, რომ რაღაც აბსურდი დააბრალეს ჯგუფური ძალადობა სახელმწიფო გადატრიალებაში და არის დაკავებული. მორისი არის პირდაპირი ივანიშვილის ტყვე. ნიკა მელიასთვის პარლამენტის მიერ უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი განიხილავს. სწორედ პლენუმმა უნდა დაადგინოს, დაარღვია თუ არა საკანონმდებლო ორგანოს უმრავლესობამ კანონი, როცა ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს თავმჯდომარის პარლამენტის წევრის უფლება ჩამოართვა. მელიას ადვოკატის განმარტებით ეს იქნება ტესტი საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, დადგება სიმართლის მხარეს თუ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებს. უკანონო არის პარლამენტის დადგენილება, ვინაიდან პარლამენტს შეეძლო შეეწყვეტა ნიკა მელიასთვის უფლებამოსილება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ყველა ინსტანციას გაივლიდა და საბოლოო განაჩენი იქნებოდა სახეზე. დღესდღეობით ჩვენ კიდევ ერთხელ ვართ მოლოდინში და ასე ვთქვათ, პლენუმისთვის საკითხის გადაცემა ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის ძალიან უმნიშვნელოვანი საკითხი, მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში გადაეცემა პლენუმს საკითხი განსახილველი, თუ კი არის ეს უპრეცედენტო დიდი მნიშვნელობის მქონე და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ეს არის ტესტი საკონსტიტუციო სასამართლოსთვის დარჩებიან ისინი სამართლობის ფარგლებში თუ ამ გადაწყვეტილებასაც ექნება პოლიტიკური კონტექსტი ისევე როგორც სხვა ყველა გადაწყვეტილებას, რაც ნიკა მელიას საქმესთან არის დაკავშირებული. საქართველოს პრეზიდენტის კიდევ ერთი ახალი ინიციატივა სალომე ზურაბიშვილი ჩიჩილაკის და კალანდობის დღესასწაულისთვის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მინიჭებას ითხოვს. ამის შესახებ მან ოზურგეთში ეთნოგრაფიულ მუზეუმში ყოფნის დროს განაცხადა, სადაც კალანდა 2020 დაესწრო. ოპოზიცია, რომელიც ზურაბიშვილს გურიაში არსებული სიღარიბის გამო პროტესტით დახვდა, აცხადებს, რომ პრეზიდენტმა კალანდობის ტრადიცია დაარღვია, რადგან სოფლის მესეურებს ღამის 12 საათის ნაცვლად მისი აღნიშვნა 6 საათით ადრე მოსთხოვა. მე გამოვდივარ ინიციატივით, რომ ჩვენ ჩიჩილაკი და საერთოდ გურული კალანდობა შევიტანოთ ჩვენ არამატერიალურ მემკვიდრეობის სიაში და შემდეგ ვთხოვ მემკვიდრეობის სააგენტოს, რომ ჩვენ ეს გავიტანოთ და ამაში მეც ჩემს წვლილს მივიღებ, გავიტანოთ იუნესკოში, რომ ეს მსოფლიო არამატერიალურ სიაში შევიდეს. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის, პირდაპირ ეთერში 3 საათზე ბრუნდებით დროებით.